დიდი ნაბიჯები გადაყარე, გაიარე ფოერით. ვერ გაიზარდე, გავიდა დრო, გადააგდე თოე. ახლა მინდა დავწერო ტექსტი და ასე მოგითხრო. მითი ჩქარი არა ნეიტრალური, ამ ხოდითო. ვაფშე რო გამქრალიყავი, მერე რა სიტყოდითო. ალბათ გეგონა დომნებდი ჯარის უკან მოიხმო, ხო ძნელი არის, მაგრამ ასია სწორიო, ხო. მიზნამდე მისასვლელი გზებია შორიო, მაგრამ მოთმინება სწავლ თავს უნდა მოერიო და ამასობაში მანვე ჩვევს მოერიდო და დიახ, მაგ ცუდში კარგი რო ეძიო, მაგისთვის ზალად მართებს ღმერთი შეგეწიოს, ღმერთი შემწეობით მივაღწიე ყოველ წარმატებას, ყოველ წარმატებას დავმარცხდი და მოყვა გამარჯვება. თუ გინდა გაიმარჯვე ყოველ ნაბიჯს თავდადება, მიაწექი მხრებში გასწორდი და წირად შემოხვდება. ხელა დაბრკოლება უპრობლემოდ გაიკვირთება, ნუ რა ფრი შეგეშინდება, ღმერთი გვერდში გეყოლება. ყოველი თავგადასავალი რაც გადახდება, გაკვეთილი იყო შენთვის მეორე და ღარ მოხდება ეს. გესმის, გესმის, კარგად გაიაზრე, ღმერთი ყოველთვის გახსოვდეს, ღმერთი სიტყვით დაირაზმე. გესმის, გესმის, კარგად გაიაზრე, ღმერთი ყოველთვის გახსოვდეს, ღმერთი სიტყვით დაირაზმე. გესმის, გაიაზრე, მოისმინე, მოითმინე მოსათმენი რაც არა და მოიცილე. კაი მთმელს სჭირდება კაი გამგონი, მაგრამ სად არის ამ დონის მსმენელი, მერე გამგონი. ხო ისმენ, მაგრამ აზრები შენამდე არ მოდის და ჩემი მუზა სიტყვების ომი და ხოხვით გამოდის. დედის წინ მორბენალ კვიცს, ხო იცი მერე რაც მოსდის საფეხში გამული ვაი ვეგლახით ვეღარ ამოდის. მაგრა წერე, მარა ვერ დააჯერე, სიმართლე ტყუილს ტყუილი სიმართლეს გავლა მერე. დაისცი ამ სიმართლით რამდენი გადავიმტერე. დღერაში ვიყავი, მარა აზრი მაინც დავწერე და შენ გონია ამის მერე რამე შემაჩერებს. ჰა, რამე ან და ვინმე? ვინმე ან და რამე, არავინ და არაფერმა ვერავინ და ვერა არ არსებობს. ან გონია რამემ შემაჩეროს, თუნდაც დადებულ შედეგ მაღლა ყოფილებით იჯეროს თავი. უნდა გავაგრძელო გზა, დავწერო ჩემი ისტორია და თან მოგითხრო ეს ამბავი. არსებობს ხალხში ერთი ასეთი გამონათქვამი, ასეთი კი არა და არსებობს 10,000. მე არ მადარდებს ხალხი რას იფიქრებს ხო და გაიგონ ასე ჩემი სიმძიმე და სიტყვის ფასი. თუ არ მაქვს ბრუცელი ნოუთი არის ღია, ფოუნი ჯიბეში მეწვია ახალი იდეა. იდეაში ტექსტების მეტი ნაწილი აქ მეყრია, ტვინში არაფერი იდეებში ბევრი რამე ყრია. იდეების დახმარებით ბევრი კარი გამიღია ხო და ეს დუმილი ამ გამოსავლების სანიშნია, მარა უმეტესად ძალაუფლება ხო საშიშია ხო და მოერიდებო ეს საქმე ბოროტებაშია. ხო და მოერიდებო ეს საქმე ბოროტებაშია.